მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის რიგით მესამე დაპირებული ვლოგი. დღეს მინდა გესაუბროთ კიბზე. ამ ვლოგით მინდა გასაუბროთ პატარა ხრიკები და გაგიზიაროთ ჩემი პირადი გამოცდილება, თუ როგორ შეიძლება იმოგზაუროთ იაფად და დაგეგმოთ საკუთარი სრული მოგზაურობა თავად. წინა ორი ვლოგი ჩავწერე რეინიერზე და ვიზაირზე, დღეს კი მინდა გესაუბროთ კიბზე, რომელიც აერთიანებს ამ ორ და კიდევ მრავალ კომპანიას. მოგონ უკვე დრო გადავინაცვლოთ კომპიუტერში და უკვე გაჩვენოთ თუ რა როგორ კეთდება. რა თქმა უნდა, შევდივართ კიბი.com-ზე. უცბად რომ გავიაროთ ეს საიტი, აქ თქვენ შეგიძლიათ ჩაწეროთ სასურველი მიმართულება, ანუ საიდან გინდათ გაფრენა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვყავს ორი low cost-ერი კომპანია თბილისიდან და ქუთაისიდან, ამიტომ მომგებიანი იქნება რომ ჩავწეროთ თბილისიც და ქუთაისიც. ამის საშუალებას გვაძლევს ეს საიტი. თბილისი, ქუთაისი, ეს კი არის ის გრაფა, თუ სად შეგიძლიათ გაფრინდეთ, ანუ სად გინდათ რომ გაფრინდეთ. ამ შემთხვევაში ცოტა გავართულებ და გავაკეთებ ისეთ მიმართულებას, რომელიც არ აქვს არც ვიზაერს და არც რეინიერს, მაგრამ აქვს ერთ-ერთ მათგანს იმ ქვეყანაში ფრენა ოღონ გადაჯდომით. ასეთი პირველი რაც მახსენდება არის პორტუგალია. ეს ქვეყანა იმიტომ მახსენდება, რომ ძალიან სურს მან წასვლა და პრინციპში წავალ კიდეც სამი შესახებ ცოტა მერე, და გეტყვით რომ აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ მაგალითად პორტო. ეს არის გაფრენის დრო, გაფრენის ჩამოფრენის თარიღი. შეგიძლიათ მიუთითოთ anytime ორივე გრაფაში, ანუ შემოგთავაზებთ თავად საიტი, წელიწადის რომელ თვესა და რიცხვს არის, ყველაზე იაფად რომელ დრო შეგიძლიათ იმოგზაუროთ ამ ქალაქში. კი ბატონო, მოვწებნოთ ერთხელ ასე. 153 ევრო დაწერა, ორი გზა და გაჩერდებით 3 ღამე. მაგრამ თქვენ ფრენა მოგიწევთ 8 საათი და 45 წუთი აქედან და 8 საათი და 50 წუთი იქიდან, ანუ გიწევთ გადაჯდომით წასვლა და რას გულისხმობს ეს? მაგალითად თუ ქუთაისიდან გადაფრინდებით ბარსელონაში, საღამოს არის ფრენა, გიწევთ 5 საათი. შემდეგ უკვე ხედავთ, ძალიან საინტერესოა, ვიზიარით მიფრინავთ და უკვე გადაჭდებით რეინიერს, და შემდეგ უკვე 5 საათსა და 35 წუთზე ჩასული, 7 საათსა და 20 წუთზე აქვთ ბარსელონიდან ფრენა პორტოში 2 საათი, ანუ ჯამში ფაქტობრივად 1 საათი და 45 წუთი გაქვთ გადაჭდომისთვის და იქ რეგისტრაციისთვის. პრინციპში მოსწრებადია, თუ გამოცდილი მოგზაური ხარ და კოორდინაცია არ გიჭირთ აეროპორტში. Ну, სასურველია ცოტა მეტი დრო აიღოთ ხოლმე რეისთან რეისზე გადაჭდომისთვის, რომ უფრო დაზღვეული იყოთ. და უკანა გზაზე თქვენ პორტოდან გიწევთ უკვე რეინიერით მილანში გაფრენა, როგორც წინა ვლოგიდან იცით, თბილისიდან მილანში უშუალოდ ბერგამოში აქვს ფრენა რეინიერს თბილისში, და მაგრამ ამ შემთხვევაში მილანში ჩადიხართ მალპენზას აეროპორტში და არა ბერგამოში, და იქიდან მოფრენავთ ვიზიარით ქუთაისში. ანუ ეს ყველაფერი შემოგთავაზათ საიტმა, როგორ შეიძლება გაფრინდეთ და გამოფრინდეთ იაფად. მაგრამ დაითვალისწინეთ ის, რომ საიტი ამატებს თავის საკომისიოს, ანუ 153 ევრო შეიძლება წერია, მაგრამ ეს საიტი თქვენ უნდა გამოიყენოთ საკოორდინაციოდ. ანუ თქვენ ახლა რა უნდა გააკეთოთ? უნდა შეხვიდეთ ჯერ, მოდი აღვიქოთ გაფრენა, უნდა შეხვიდეთ ჯერ ვიზიარის საიტზე და ნახოთ 2 მარტს, ანუ ეს იყო 2 მარტიდან 5 მარტის ჩათვლით. 2 მარტს რა ფასი გიჯდებათ თქვენ გაფრენა ბარსელონაში? როგორც ხედავთ, 153 ევროს გიწერთ ამ ყველაფრის
ყიდვის შემთხვევაში, თუ კივი საშუალებით შეიძლება. მაგრამ უფრო იაპი დაგიჭდებათ, თუ გააკეთებთ ამ ყველაფერს თქვენ მანუალით, ანუ ხელით ყველაფერს მიღებით ეტაპობრივად. ეს საიტი უბრალოდ უნდა გქონდეთ საორიენტაციოდ, თუ რა შეიძლება დაგიჭდეთ თქვენ მაგალითად პორტოში გაფრენა. ასე მივყვეთ ახლა, ნახოთ 2 მარტს რა ღირს. ქუთაისიდან ბარსელონაში ფრენა. და ავიღოთ ერთი გზა, რა თქმა უნდა, და ნუ ერთი ზრდასრული. $159 ლარი ღირს. ეს თუ პირველად დაჯავშნით კივის საშუალებით 5 ევროს ფასდაკლებას მიიღებთო, არ მინდა, მადლობა. ქუთაისიდან ბარსელონას მიმართულებით ღირს $159 ლარი და ახლა უნდა ვნახოთ ბარსელონიდან პორტოში რა ღირს ამავე დღეს, ანუ 2 მარტს ბარსელონიდან პორტოში რენე არის საშუალებით რა ღირს გაფრენა. ამისათვის უნდა შევიდეთ რენე არის საიტზე. ნახოთ ბარსელონიდან პორტოში გაფრენა რა ღირს ერთი გზა 2 მარტს ერთი ედაუთი და ანუ აქ უკვე უნდა მიაქციოთ ყურადღება ტრენების დროს, ანუ ჩვენ ჩავდივართ 5 საათსა და 35 წუთზე, ანუ 6:25 აპლია საღამოს ევროპული დროით და ჩვენ გვინდა უკვე 19 საათსა და 20 წუთზე მინიმუმ ფრენა. ხო, და რაც მთავარია, როგორც ეგან აღნიშნე, სასურველია მეტი დრო დაიტოვოთ მეთქი ფრენიდან ფრენაზე გადაჭდომისთვის. აქ უკვე საიტის საშუალებით გაქვთ, აი ეს გაძლევთ საიტი იმის საშუალებას, რომ აირჩიოთ არა 19 საათსა და 20 წუთზე გაფრენა, არამედ 22 საათი. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გიღირთ. ასი ორივე ერთი და იგივეა და ნუ საღამოს ფრენას ფრენის შემთხვევაში დარჩენილია 5 ადგილი. კარგი, მოდი ავიღოთ ისე, როგორც კიბი გთავაზობს. ოთ იყოს 30, ნუ 31 ევრო. 31 ევრო და 159 ლარი. ჩვენ ახლა უნდა დავთვალოთ, რამდენი იქნებოდა ერთი გზა, თავად რომ დაგვეგეგმა ეს მოგზაურობა და არა კივისთვის გადაგვეხა და პირდაპირ 153 ევრო. ანუ ერთი გზა არის 31 ევრო. ერთი გზა არის 31 ევრო და დამატებული ახლა გავიგოთ 159 ჯელ თუ ევრო. არის 51 ევრო. საშუალოდ. დავამატოთ 51 ევრო. გამოდის 82 ევრო. აქედა როგორც ხედავთ, ცოტა ძვირი ჭდება ფრენა, სავარაუდოდ იქიდან მოგცემს უფრო მეტ შეღავას და არ უნდა იყოს წესით 153 ევრო, როგორც ჩვენ შემთხვევაში ხდება. კარგი, ნახოთ გამოფრენის დრო არის 5 მარტი 10 საათსა და 05 წუთზე. კი ბატონო, 10 საათსა და 05 წუთზე უნდა ვნახოთ პორტოდან ბარსელონაში, არა მილანში გაფრენის დრო რეინი არის საიტზე. ეს უკვე 5 მარტს. მალპენსას აეროპორტში გვინდა ერთი გზა და გვინდა 5 მარტი. ერთი ედალთი. ეს ღირს ფასდაკლებით 20 ევრო, 19 ევრო, ამას დავუმატოთ 19 ევრო. და ახლა უნდა ვნახოთ მილანიდან ქუთაისის მიმართულებით რა ღირს ვიზაირის ბილეთი 5 მარტს. მართავა რა ღირს მილანიდან
აღონდ ჩვენ გვინდა ერთი გზა კიბათ. როგორც ხედავთ, ღირს 20 ევრო. დავამატოთ 20 ევრო. გამოვიდა 121 ევრო. როგორც ხედავთ, 121 ევრო შეიძლება დაგეგმოთ ეს კონკრეტული ტური, მაგრამ ნუ კივი გთავაზობთ, რომ 153 ევრო შეგიძლიათ აქვე დაჯავშნოთო და ნუ 22 ევრო თმეტი გადამიხადოთ მე და ესე ცალ-ცალკე არ მოგიწიოთ თქვენ დაჯავშნა. მაგრამ ნუ ჩემ შემთხვევაში ყოფილა შემთხვევა, რომ 50 და 70 ევრო ყოფილა განსხვავება. იგივე 22 ევროს ნაცვლად შეიძლება ყოფილიყო 32 ევრო, თუ მაგალითად კლუბის წევრი ხართ და თუ მაგალითად ორი ადამიანი მოგზაურობ, შეიძლება 2 განსხვავება. მოკლედ, ყველაზე კარგი საშუალება დაგეგმოთ თავად თქვენი მოგზაურობა. მაგრამ ეს საიტი გაგიადვილეთ იმას, რომ საკოორდინაციოდ გეკნებათ ის მაქსიმალური ფასი, რაც შეიძლება დაგიჭდეთ კონკრეტული მიმართულებით ფრენისას. ამ შემთხვევაში 153 ევრო იყო, რასაც კივი გვთავაზობდა, მაგრამ დაგვიჭდა, როგორც დავთვალეთ, 121 ევრო. მაშა, ასე მეგობრებო, სულ ეს იყო დღეისთვის. ფიქრობ, საკმაოდ სასარგებლო ინფორმაცია მოგაწოდეთ. თუ გამოიყენებთ ამ ინფორმაციას, ძალიან გამიხარდება და კომენტარის სახითაც თუ დააფიქსირებთ ამას, ეს მითუმეტეს. ასევე გამიხარდება თუ მეტყვით, თუ რის შესახებ შეიძლება ჩავწერო ვლოგი შემდგომ. რა ინფორმაციის მიღებას ისურვებით ჩემგან, რომ თქვენი მოგზაურობა უფრო მარტივი, კომფორტული და იაფი იყოს. თუ მოგეწონათ ეს ვლოგი, დალაიქეთ, თუ არ გამოგიწერიეთ, ჩემი არხი გამოიწერეთ. ჩართეთ ზარიზღილაკი, რომ არ გამორჩეთ. შემდეგი კარგი და სასარგებლო სიახლეები. მაშასე შევხვდებით ძალიან მალე, ისევ აქ, ისევ ჩემს არხზე.